გამარჯობათ მოგესალმებით. კახეთის განწყობით ჩამოვედი, ეს უთია შემოვედი სახლში. ბოდიში მინდა მოვიხადო, რომ დაგვიანებით ვიწყებთ. შეიძლება რომ გადაგვედოს გადაცემა, რომ არა ეს 18 რიცხვი და პროგრამა, რომელიც ძალიან როგორც იტყვიან, აღარ გვაძლევს საშუალებას, რომ მეტი კონტაქტი გქონდეს და ყოველდღიური შეხვედრა გვარწმუნებს იმაში, რომ საოცარი იგნორირება როგორც ტელევიზიების მასობრივი ინფორმაციის საშუალებებისგან, ასევე ხელისუფლებისგან და ამიტომ მოსახლეობის ძალიან დიდმა ნაწილმა ვისთანაც ვერ მოხვდა ეს ჩვენი პროგრამა არც იცის და ძნელია იცით რომ აი ესეთი შიშველი ხელებით, ესეთი აი როგორ გითხრათ, აი ესეთი უნამუსო დამოკიდებულება, რომელიც საინფორმაციო საშუალებებმა გამოავლინეს აი მეცნიერების მიმართ და მეცნიერთა პროგრამების მიმართ, მე ანალოგი მსოფლიოში არ ვიცი რომ მოიძებნება. დღეს ძალიან ბევრი საუბრობს იმაზე, რომ რაღაც გამოკითხვა ჩატარდა და 97% ამბობს, რომ ესეთი ჟურნალისტები უნდა დაიცვას ხელისუფლებამ, როდესაც დიდი მიტინგებია. 97% კი არა, 100% უნდა ამბობდეს, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რა ინტერპრეტაციაც მიცეს, რომ თითქოს ეს ადმი ჟურნალისტებისადმი კეთილი განწყობა. პირდაპირ ვამბობდა ყოველგვარი მოკიბის გარეშე. 2-3 დღე მეცნიერთა პროგრამა ტელევიზიებში და საქართველოს შეიცვლება. ვიმეორებ, საქართველოს შეიცვლება. ისეთი კეთილშობილებაა ხალხში, ისეთი განწყობაა იმ ადამიანებში, ვინც ეს წაიკითხა, ისეთი იმედით არიან ადამიანები, რომ აი ეს უიმედობა, რომელსაც მასობრივი ინფორმაციის საშუალებები ნერგავენ და თქვენ წარმოიდგინეთ, რომ გუშინ გორში ჩავედით, ხომ? და თანაც რა ჩვენ გქონდა დამოუკიდებელი შეხვედრები, დაახლოებით 200-300 ადამიანს ინდივიდუალურად სხვადასხვა ადგილზე შევხვდით, მაგრამ დანიშნული იყო თეატრის წინ 4 საათზე პრესკონფერენცია და ერთი რა საინფორმაციო საშუალებებიც არის ესე იგი გორში, შიდა ქართლში. ყველას ვესაუბრეთ, ყველას თითქმის თანხმობა იყო. არც ერთი არ მოვიდა. სამაგიეროდ მოვიდა უშიშროების მანქანა, რომელიც გაჩერდა იქ, სადაც მოძრაობა გრძალავს მანქანის გაჩერებას, იდგა დიდი ხანი, აკვირდებოდა, გვიღებდა შიგნიდან. შემდგომ, როდესაც ნახა, რომ ჩვენს გადავუღეთ იმ მანქანას, მერე დაიძრა და უკვე ხეებს ამოფარებული უკან დადგა. პირდაპირ რომ მივედი, როცა მიუახლოვდით მანქანას, რაღაც აპარატურა აქვს შესაბამისი და 10 მეტრში როგორც მიუახლოვდით, ის ესე იგი ინტერნეტი, ჩვენი ინტერნეტი გაწყდა და ვერ შევძელით გადაღება. ქალბატონი ლუარა ნიჟერაძე იწყებდა და მისდა გაკვირვებული იყო, რომ როგორ აი ვიღებდი ყველაფერს, აი ვიდრე მივიდოდი მანქანამდე 10 მეტრში ვიდრე მივიდოდა, ნუ გაწყდა, უბრალოდ გაჩერდა, იმიტომ რომ ინტერნეტი შეუწყდა. ნუ გააქვთ ესეთი აპარატურა, ახლა აპარატურა ასეთი და უამრავი რამ არის. ნუ მე არ მესმის, ესე იგი აი რა შვებიან ესენი, რა არის პოლიციური სახელმწიფო, ოლიგარქიული პოლიციური სახელმწიფო. ჟურნალის ეშინია მოსლის, გუშინ ერთ-ერთმა იგივე შიდა ქართლიდან დაგვიდასტურა, რომ ჩვენ გაგვაფრთხილეს, რომ არ უნდა მოსულიყავით. რა არის ხალხო ეს მეცნიერების პროგრამებზეა ლაპარაკი. მეცნიერების პროგრამებზეა ლაპარაკი, მე გაოცებული ვარ პირდაპირ. აი ნუ ესეთი მსგავსი რამ, აი მსოფლიოში ვინმეს, ვისაც არ უნდა მოუყვე, არ უნდა იკადრო ეს მოუყვეთ, რომ ჩვენ ვაპირებთ ისე, რომ შევხვდეთ ესე იგი საქართველოში აკრედიტებული უცხოეთის საელჩოების წარმომადგენლებს და კი არაფერი ვთხოვოთ და კი არაფერი ვეხვეწოთ. უთხრათ, რომ აი თქვენს მიერ როგორც იტყვიან, ნაქები და ნადიდები დემოკრატია საქართველოში, როგორ არის, როდესაც აი ესეთი პროგრამა არის, ჩვენ მოვძებნით ამის საშუალებებს, რომ ვთარგმნოთ ეს ინგლისურად, ვთარგმნოთ ეს სხვადასხვა ენებზე და ხალხს უთხრათ, რომ რას ხედავთ ამაში უბედურებას, გარდა იმისა, რომ ძალიან ბევრი რამ სწორედ მსოფლიო გამოცდილებიდან გვაქვს აღებული და აი ამას უშლიან, რომ საზოგადოებასთან მივიდეს. მე ვიმეორებ, რომ 2-3 დღე ერთ რომელიმე ტელევიზიაში 2-3 დღე როგორც ოცნებას აშუქებენ ანაციონალურ მოძრაობას. 2-3 დღე მეტი არ უნდა მეცნიერთა გუნდს საქართველოს შეიცვლება. აი ეს არის რეალური. ყველაფერს აკეთებენ იმისთვის, რომ არავინ იცოდეს, რომ 18-ში არავინ მოვიდეს აი ამ შეხვედრაზე. ჩვენ ამაში პრობლემას ვერ ვხედავთ. ეს ხალხისთვისაა უბედურება, თორე ჩვენ რაც იყო საჭირო ადამიანურად, კაცურად, ესე იგი ხალხის წინაშეც მართალი ვართ,
ღვთის წინაშეც მართალი ვართ, რომ გაბედულად, კარგად მეცნიერებმა დაწერეს და მე ორგანიზატორი სული შევასრულე ამ იმაში და რა თქმა უნდა, გასაგებია რომ მეცნიერები ამას თქვათ ვერ გააკეთებდნენ რომ არ ყოფილიყო რაღაც გარკვეული ორგანიზაციული ჯგუფი და ამ ჯგუფს მე ვხებძღანელობდი. აი გასაოცარია პირდაპირ რომ როცა ასეთი რამ არსებობს, როცა ასეთი დოკუმენტი არსებობს, იმისთვის კი არ მიდის ბრძოლა რომ მოდით დავждეთ, განვიხილოთ, იქნებ რაიმე რაციონალურია ეს. იქნებ რამე კარგია, იქნებ ხალხისთვის კარგია, სწორედ იციან რომ ეს კარგია, ხალხისთვის და ყველასთვის კარგია და ამას ებრძვიან. რატომ? იმიტომ რომ პარტიები დაკარგავენ მაშინ ფუნქციას და ხალხი იტყვის რომ თუ ამის გაკეთება შეიძლება და პროფესიონალთა პარლამენტი სულ სხვა რამეა და მეცნიერები ასეთ იდეებს გვთავაზობენ, ნუ ცხადია რომ ჩვენ ამას დაუჭერთ მხარს. ეს არ აწყობს არავის, არც ერთ პარტიას, არც ოპოზიციაში, არც ხელისუფლებაში და აი ვართ ასეთ მდგომარეობაში. მხარს უჭერენ LGBT-ს აქტივობას და მეცნიერების პროგრამებს არა. შარლ მიშელის პროგრამაზე ლაპარაკობენ მთელი დღეები და მეცნიერების წინადადებებზე არა. ეს არის გადაბრუნებული აზროვნება. ჩვენი ამოცანა არის რომ ეს პოლიტიკოსების მიერ გაუკუღმართებული და გადაბრუნებული აზროვნება აი გადმოვიყვანოთ ნორმალური, მაშინ ეს ამას უნდა დიდი ძალისხმევა, ხელების დაკაპიცება, ძალიან ბევრი არ მინდა დღეს გვარები ვისაუბრო, მაგრამ აი სლოვაკეთიდან, ბელგიიდან, სხვა ქვეყნებიდან გვირეკავენ კაცები, აი რომლებსაც მართლაც აქვს ძალიან კარგი და აი ანთებულები არიან და ასეთი არაერთი და ორია. აი ესაა ძალიან მნიშვნელოვანი. თქვენ წარმოგიდგენიათ გუშინ ეს მოხდა გორში, 8 ტელევიზია არ მოვიდა. გუშინ ხო ყველას გაუგზავნეთ, კახეთში ძალიან ბევრია ტელევიზია, თელავში და სხვაგან. გაუგზავნეთ, უფრო მეტიც, ერთ-ერთი ტელევიზია, პოსტივი, იდგა იქ, მოვიდა ჩვენთან და მივიდა ვინ, ცნობილი, ხელოვანი, მთარგმნელი, მწერალი, ქალბატონი ციური გარუჩევა და ეუბნება იმას, რომ ჩვენ არ გვაინტერესებს თქვენი აზრი, ვიცით თქვენ ვინ ხართ და ვიცით რომ ჩვენ მეცნიერები არ გვაინტერესებს. აი წარმოგიდგენიათ, პირდაპირ ასე მეცნიერები ჩვენ არ გვაინტერესებს. ეს არის ქვეყნის დაქცევისკენ მიმავალი გზა. აქ ლაპარაკი იმაზე კი არ არის რომ თქვათ ვინმეს უჭერს მხარს თუ ეწინააღმდეგება. ჩვენ არჩევნებში არ მონაწილეობთ, არაფერზე საუბარი არ არის, მაგრამ აი რასაც ეს გაზი ისინი აკეთებენ, ეს ხო წარმოუდგენელია ყველაფერი. ერთ-ერთ ძალიან ცნობილ პიროვნებას, რომელსაც მისნობ და მეგობრობ, მისი შვილი დაკავშირებულია, ესე იგი, დაკავშირებულია ფორმულასთან და გუშინ საუბრობდით იქ რამდენიმე პიროვნება და ვუთხარი რომ გულდასაწყვეტია მეთქი აი ასეთი მდგომარეობა რომ ხდება, ნუ გაცილებით მეტი რამ გავიგე შიგ, მაგრამ რაც ხდება შიგ, მაგრამ კიდევ ერთხელ მინდა ხაზგასმა გავაკეთო, რომ ეს არის არა ტელევიზიები, არა ხალხისთვის, არამედ პარტიათა სააგიტაციო პუნქტები. ყველა პარტიას თავის სააგიტაციო პუნქტად აქვს ქცეული ტელევიზია, ვინც არ აინტერესებთ, გამორიცხულია იმაზე, რომ რაიმე იყოს. ოცნებას აინტერესებს ლანძღოს ნაციონალური მოძრაობა და ამიტომ იღებს საწინააღმდეგოს, ნაციონალურ მოძრაობას და მის ნაგლეჯებს აწყობთ, რომ ესე იგი ლანძღონ აიაკეთ სხვები, დარბიან ეს პატარ-პატარა პარტიები და ხელისუფლებასთან აწყობენ საქმეებს, რომ სადღაც რაიონში ვიღაცა შეიყვანონ და რაღაც იყოს, ამაში საქართველო არის დავიწყებული, ამ ომში დავიწყებულია საქართველო. დღეს ჩვენ ძალიან ვიდრე წავიდოდით თელავში, დილით ადრე შევიკრიბეთ და ქონდა საუბარი, როგორ უნდა მივმართოთ აი ცნობილ მოღვაწეებს, აი თქვათ ისეთებს, როგორც ვამბობთ ქალბატონ ნონა გაფრინდაშვილის, ბატონ რომან რურუას, ცნობილ მეცნიერებს, ცნობილ მოღვაწეებს, ვისაც გარკვეული კი არა, დიდი პასუხისმგებლობა ეკისრებათ. იმიტომ რომ ესენი საყოველთაოდ აღიარებული ავტორიტეტები არიან და საყოველთაოდ აღიარებული ავტორიტეტი არ შეიძლება ასეთ დროს გაჩერებული იყოს, რა მოტივიც არ უნდა მოიყვანოს მას, ეს პანდემია იქნება, ასაკი იქნება, ავადმყოფობა იქნება, არაფერი შემოძახილი შეიძლება ყველამ გააკეთოს. ჩვენ არც დავმალავთ იმას, რომ ვის გაუგზავნით ამ წერილებს, დღეს ჩამოყალიბდა უკვე წერილი, რომელიც უნდა კვირას გადაეცემათ, აი როგორც გითხარით, უპირველესად ყოვლისა საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს გადაეცემა ეს წერილები კვირას 25 ძალიან ცნობილ საყოველთაოდ აღიარებულ ავტორიტეტს, რომელიც მინიშნებული იქნება ის, რომ ეს რა ხდება ქვეყანაში, თუ თქვენ გონიათ, რომ ქვეყანაში კარგადაა საქმე, ჩვენს დაგვარწმუნეთ. თუ არ არის კარგად საქმე, მაშინ აგერ არის პროგრამა. თუ არ მოგწონთ ეს პროგრამა, გითხარით რა არ მოგწონთ. თუ იცით, რომ ცუდათაა საქმე და ეს პროგრამა კარგია, მაშინ რა გვიდგას წინ და რა დგას წინ იმისა, რომ ვაიძულოთ ყველა თქვენ საყოველთაოდ აღიარებული ავტორიტეტები ხართ. თუ ასეთმა ადამიანებმაც გაყიდა,
მეცნიერთა დიდმა ჯგუფმა ხوار გაყიდა ქვეყანა და ხალხი. დადგა კაც კარგად, ვაშკაცურად. თუ ეს საყოველთაოდ აღიარებული ავტორიტეტები ეხლა გაყიდიან ქვეყანას, ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ არ უნდა გავჩერდეთ და არ უნდა გაჩერდეს თუნდაც ერთი კაცი, ორი კაცი, სამი კაცი თუ 10 კაცი იქნება, რომელიც იმოქმედებს. დარწმუნებული ვარო, ბევრი გადავა ამაზე, იმიტომ რომ არ შეიძლება საქართველოს დარჩეს ოლიგარქიულ პოლიციურ ქვეყნად და არ შეიძლება რომ აი ესე მდიდრების და აი ესეთი ფულიანების ქვეყნად იყოს, ქვეყანა იყოს ის საქართველოს, რომელიც ნიჭის ძალაუფლების ქვეყანა უნდა იყოს, ნიჭის ძალაუფლების და არა ფულის უფლების ქვეყანა. თქვენ წარმოგიდგენიათ, რომ არც გორში, არც თელავში, არც ერთი ჟურნალისტი, მოდიან ადამიანები, ვერ ვნახეთ ერთი კაცი დღეს 500-მდე კაც შევხვდით ჩვენ უჯარ მაშინ რომ დავიწყეთ შეხვედრები და დავამთავრეთ იყალთოში, თელავის ჩათვლით და 500-ზე მეტ ადამიანს პირადად რომ ვესაუბრეთ. მე ცოტა გვერდიდან ვიყავი, იმიტომ რომ მეცნიერების დოქტორი ქალბატონი ლუარა ნიჟარაძე და ხელოვანი, მუსიკოსი, მწერალი, მთარგმნელი ქალბატონი ციური გარუჩავა, ორთავი ქალბატონი ძალიან შვიდი, კარგი, წყნარი იმით ესაუბრებოდნენ. მე ხო ვხედავდი რომ პოლიტიკური მე მაინც მეტნაკლებად მიცნობენ და რო არ ყოფილიყო ჩემი გავლენა, აი ისინი ხდებოდნენ გაუცებულები არიან. ხალხის რამდენიმე პიროვნება თელავის ცენტრში თეატრის წინ ვიყავით ჩვენ. იქაც უშიშროების მანქანა დგას, იდგას, ამის პრობლემას ვერ ვხედავ ჩვენ, მაგრამ ხალხი რას ლაპარაკობს? დააბეჭავეს ეს სიტყვა წარმოი ლიტერატურული, მაგრამ აი ძალიან დააბეჭავეს, ერთი და იგივეს იმეორებს ხალხი, რომ დააბეჭავეს საზოგადოება, დააბეჭავეს ხალხი. ჩვენ ეს გვინდა ამ ქვეყანაში. ხელისუფლება გვინდა, რომელიც აბეჭავებს, თუ ხელისუფლება გვინდა, რომელიც სიამაყით და პარტიები გვინდა, რომელიც სიამაყით და რაღაც იმედით და რაღაც ნდობით და რაღაც ვთქვათ მომავლის განწყობას აყალიბებენ ხალხში. არა, დააბეჭავეს. იმიტომ რომ დაბეჭავებული ხალხის მართვა ადვილია. დღეს, როდესაც უჯარმაში გავჩერდით, პირველი პიროვნება რო გადმოვიდა, ფული რიგდება ხომ? დაიძახა ერთმა ქალბატონმა. ძალიან საინტერესო რომ მოვიდა, მე თქვა, რა ვქნათო, მოდიან და ფულს არიგებენო და ეხლა ვინმესო პროგრამა მოეტანოს, პირველად გნახეთო. ეს სახალხო და საჯარო თქვა, დამალულად კი არა. უფრო მეტიც კიდე დღეს შევხვდით პიროვნებას, ბატონი გივი ბაცელიშვილი. ეს ერთ-ერთი ჩვენ ძალიან საინტერესო ეს ბაცელიშვილები და ჩვენი გიმრი ბაცელიშვილი იყო დიდი მეგობარი ხელოვნების მოღვაწეების, ჩვენი ყველასი გარდაიცვალა სოფელ არაშენდადან და აი დღეს ბატონი გივი ბაცელიშვილი მირეკავს მისი ბიძაშვილი რომ დამირეკესო ტელეფონზე და მითხესო თქვენ რომელ პარტიასო აძლევთ ხმასო ნეხმარ ჩამომითვალეთ თქვენ არ იყავით ამ ჩამონათვალშიო და მე რომ დამისახელესო მე ვთხარიო რომ მე იმ პარტიას უჭერთ ხარ სადაც თემურ შაშიაშვილი არისო და ნუ იმ წუთშივე გამეთიშა ტელეფონია ესე იგი თუ მისკენ არ ახარ ყველა ვინც ატარებს გამოკვლევას ყველა პირველ ადგილზეა რომელმა პარტიამაც არ უნდა ჩაატაროს გამოკვლევა მის მიერ ჩატარებულ გამოკვლევაში პირველ ადგილზეა ესე იგი 40 პარტია იღებს ხომ მონაწილეობას 40-მა ცალ-ცალკე რომ ჩაატაროს 40-ვე პირველ ადგილზეა ეს ხო ტყუილია ყველაფერი ამას ნუ თუ ვერ ხდება საზოგადოება რომ აი პარტიები ემყარებიან მხოლოდ ან პირველზე ან სამეულშია დღეს ერთ-ერთმა ისიც კი იკადრა რომ არ ვიცი ეს მართალია თუ არა ანუ ესე იგი რომელიღაც ქვეყნის გამოგონილი მეფე საქართველოში სამეულში შედისო ნუ გინახავს ეს ხო დაქცეულია ეს ქვეყანა მაშინ დაქცეულა იმიტომ რომ იმდენი უცხოელი შემოასახლეს ამ უცხოელებს მე ამაში კი არ ვამბობ იმას რომ ეს არ შეიძლება იყოს იმდენი უცხოელი შემოიყვანეს საქართველოში რომ მალე უცხოელები აირჩევენ აქ ქალაქის მერს და მალე შეიძლება პრეზიდენტი აგვირჩიონ ქვეყანაში ეს არის პოლიტიკა ნაცმოძრაობის ეს არის პოლიტიკა ოცნების ჩვენ გამოვხიზდეთ ხალხო ეს არ არის მარტივი სიტუაცია რომელიც დღეს რეალურად არის ქვეყანაში მე ხომ ვიტყვი და ვიმეორებ მე არჩევნებში არ მონაწილეობ არც ერთი არჩევნები არ მაინტერესებს მე მაინტერესებს ის რომ ქვეყანაში შეიცვალოს სიტუაცია რომ ქვეყანაში არ იყოს ოლიგარქიული მმართველობა არ იყოს პოლიციური მმართველობა რომ ნიჭის ძალაუფლება იყოს ქვეყანაში რომ მოიმართოს ქვეყანა ისე როგორც ეს საქართველოსთვის სამომავლოდ რაზეც ილია ჭავჭავაძე საუბრობდა რაზეც ჩვენი წინაპრები ოცნებობდნენ ამისთვის და არა იმისთვის რომ ერთმა კაცმა თავისი ფულით იყიდოს მთელი ინტელიგენცია გააჩუმოს და ამათ კიდე პირში წყალი ჩაიგუბონ ეს არის საქართველო
ვის შეეძლო ეს ყველაზე მეტად გაეკეთებინა მე იმერეთში ცხოვრობდა ის კაცი მაგრამ არ მაინტერესებს მე ესენი იმიტომ რომ მათ საქართველოსთვის და განსაკუთრებით ვინც რუსეთში გამდიდდა და მილიონერი გახდა ის საქართველოში არასდროს კარგ საქმეს არ გააკეთებს ის ვიღაცას ემსახურება მუდმივად და შეკრულია რუსეთთან იყო შეკრული სააკაშვილი და ჩააბარა მთელი ესე იგი ისინი ენერგეტიკა ყველაზე დიდი სიმდიდრე რაც იყო ქვეყნის ჩააბარა იქეთ ანალოგიურად აკეთებენ სხვები ერთი ქართული ხელისუფლება ვერ მოიყვანეთ ჩვენ რომელიც დაალაგებდა ურთიერთობებს ყველასთან კარგად ისე რომ ასე არ გაყიდულიყო ქვეყანა ასე არ განიავებულიყო ქვეყანა და ასე არ წასულიყო რომ საშიშროება არ დამდგარიყო რომ უცხოელებს ჩაწერილი საქართველოში უკვე თავისი ის არ აერჩიათ ხელისუფალი ქვეყანაში აქამდე მივიდეს პატარა ქვეყანა აქამდე მიგვიყვანა ვინ ჩვენ მოკავშირმა ნაცმოძრაობამ და ოცნებამ ამ სამმა თუ დავამატებთ იმას კიდე გვერდით შემონაკადით აღორძინების ეს სულ მეთაურები თორე აღორძინებაშიც ოცნებაშიც რა ქვია ეს მოქალაქეთა კავშირშიც და ნაციონალურ მოძრაობაშიც ბევრი საინტერესო და კარგი პიროვნება მაგრამ მართველი გუნდია ის რომელიც კლავს ამ ქვეყანას და კლავს ამ ქვეყნის მომავალს და ისინი იღებენ ამ გადაწყვეტილებებს აბა იქ სხვა პიროვნებას ვინ ეკითხება ამას რა რეფერენდუმი ჩატარების უფლება გვაქვს თუ რისი გაკეთების საშუალება გვაქვს ამ ქვეყანაში გამრავდა სექტები და ძალიან ბევრი ჩემთვის საყვარელი პიროვნების დაჯგუფება იგლის სექტად იქცა უკვე ადამიანები გველაპარაკებიან გორში მე არ მინდა ხა დავასახელო ის რომ ესე იგი გაერთიანდით ვეუბნები რომ კი ბატონო მაგრამ ჩვენ ვერთიანდებით მეცნიერების ირგვლივ არა იმ კაცის ირგვლივ უნდა გაერთიანდეთ რატო ვეუბნები იმიტომ რომ იმ კაცს ღმერთისგან მოდის სიტყვა ნუ რა უნდა გქრა ეხლა ნუ რა უნდა ილაპარაკო ეხლა ამ იმაზე ვეუბნები რომ ეკლესიაში მიდით პატრიარქთან მიდით რაშვაში ეს ღმერთისგან მოდის სიტყვა მე აქამდე ვიცოდი რომ თქვა სხვანაირად იყო ეს მომართული ვერც არც მუნებ გელაპარაკება ამ განწყობით და გეუბნება იმას რომ შენ ხარ უსინდისო რო არ მიდიხარ მასთან ვეუბნები რომ მე შემიძლია მივიდე ნებისმიერთან მაგრამ ესენი მეცნიერები არიან რომელსაც არ ძალაუფლება უნდათ არც დეპუტატობა უნდათ არც ხელისუფლება უნდათ ესენი წერენ ქვეყნის პროგრამებს ვინმეს და რატო უნდა მივიდნენ და ესენი ამბობენ ვისაც ჩვენი პროგრამა მოგწონ თქვენია ანუ ასეთი გამოთქვა ხო არ გამოუყენებია არავის არ უთქვამთ რომ რომელიმე პარტიისაა ეუბნებიან ვინც აღიარებს ამ პროგრამას ან ვინც გვეკამათება თუნდაც და აქვს რაღაც სრულყოფა მისია ეს პროგრამა არა ესე იგი არა უნდა მიხვიდე იმ კაცთან იმიტომ რომ იმას ღმერთისგან მოდის სიტყვა რა უბედურებაა ეს რა უქნეს ამ ხალხს რა უქნეს ამ ქვეყანას მე ვიმეორებ რომ რაც უფრო მეწვდები ხალხს მით უფრო ვხედავ ხალხში დიდ კეთილშობილებას და მით უფრო ვხედავ დაბეჭავებულს მართლაც საქართველოს და ქართულ ხალხს და გარკვეული აი ამ ფულის ტომრების ჩემი გამოთქმა არ არის სააკაშვილმა შემოიტანა ეს ტერმინოლოგია თვითონ ასეთია და სხვაებიც ასეთები მოწონდა აი ასეთი ფულის ტომრების იმიტომ რომ ფულს არ იგებენ წარმოგიდგენიათ სახალხო საჯაროდ ქალმა დაიძახა დღეს ფულს არ იგებთო იმიტომ რომ 30 წელია ფული რიგდებაო საქართველოში და რა პროგრამები და რისი პროგრამები მან გულახდილად და გულწრფელად თქვა დღეს ეს არის ქვეყანა კახეთში სად უჯარმაში სადაც განათლებული ხალხი ცხოვრობს ხალხი სადაც უდიდესი ისტორიაა იმასთან იქ რომ ეს განწყობა თქვენ წარმოგიდგენიათ სხვაგან რა არის ხალხო ადამიანებო ვინც Facebook-ზე ვართ მეგობრები ვართ გაზიარება და ის კი არას სათითაოდ ყველას ვაიძულოთ ერთმანეთი იმაში რომ რაღაც გავამაგროთ გავაძლიეროთ ერთმანეთი რითაც შეგვიძლია რომ სიტუაციას უშველოთ თორე ძალიან ძნელი იქნება უკვე დაგვიანებულია და ძალიან ძნელი იქნება ცოტა ხანში ამის შეცვლა ამ სიტუაციის ძალიან ძნელი პრაქტიკულად შეუძლებელი იქნება თუ ეხლა მაგრად არ დავდექით ჩვენ და რა უნდა ვქნათ როდესაც აქაც ხელს გიშლიან იქაც ხელს გიშლიან ტელევიზია წარმოგიდგენიათ ეხლა რომ ტელევიზია იქ არის და მიდის ასეთი პიროვნება გაზეთს და იმას და ესე უხეშად ელაპარაკება ჟურნალისტი თელავში არ გვაინტერესებს მეცნიერები არ ვიცი ეს საქართველოა მე არ ვიცი ეს მე ასეთ საქართველოს არ ვიცი ეს ხანაერი საქართველოს ვიცოდი და ვიცი რომ ესეთ საქართველოს არსებობს ხელისუფლება ცხოვრობს ხანაერი საქართველოში პარტიები ცხოვრობენ სხვანაირი საქართველოში ხელისუფლება და პარტიები პრაქტიკულად ერთნაირი საქართველოში ცხოვრობენ და ხელისუფლებამ და პარტიებმა საბურთალოდ აიგდეს მთელი საქართველო დააბეჭავეს ხალხი და რასაც უნდა როგორც უნდათ ისე ახერხებენ რომ მიიღონ ხმები და აიწერონ და გაიმარჯვონ რა გამარჯვებაზეა ლაპარაკი საქართველოში 30 წლის განმავლობაში ყველა არჩევნებით მარცხდება ხალხი და იმარჯვებს პოლიტიკური ძალა და პოლიტიკოსი
მე ვიცი რომ არჩევნებით უნდა იმარჯვებდეს ხალხი. საქართველოს ხდება პირიქით. იმარჯვებს პოლიტიკოსი, პარტია, მარცხდება ხალხი. მაჩვენეთ ამ 30 წლის განმავლობაში ერთხელ გამარჯვებული ხალხი, რომელიმე არჩევნებით. რუსთაველის რომელიმე სამიტინგო შეკრებით ერთხელ გამარჯვებული ხალხი მაჩვენეთ. ჩვენ თუ 18-ში ვამბობ, ჯერ პასუხიც არ მიგვიღია. მაგრამ 18-ში როცა ვამბობ 5 საათზე შეკრებას, ესე იგი, მოედანზე და ამას პატრიარქსაც ვწერთ, სპეციალურად ვაკეთებთ მოედანზე, რომ დავით აღმაშენებელი წმინდანი მეფე დგას იქ, სადაც არ უკურთხებია მისი აღმართვა, არ უკურთხებია საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს. ეს არის ცოდვა, რომელიც ჩვენ მძიმედ გვაწვება, რომ სადაც აკურთხა პატრიარქმა მისი დადგმა, როგორც თბილისში, ისევე ქუთაისში ერთი და მეორე ადგილიდან ისე გაიტანეს, რომ პატრიარქისთვის არც უკითხავთ, არც ავტორებისთვის უდიდესი მსოფლიოში ცნობილი ორი ხუროთმოძღვარისთვის, ესე იგი, ნუ აი ხო გეუბნებით, რომ ერთი მერაბ ბერძენიშვილი და მეორე ელგუ ჯამაშუკელი, არც ერთისთვის, არც მეორისთვის არ უკითხავთ. პრეზიდენტის ბრძანებულება არ არსებობს, იმიტომ რომ ის პრეზიდენტი ბრძანებულებით იყო დადგმული და მისივე ბრძანებულებით უნდა გაუქმებულიყო. არაფერი ეს და სადაც დაიდგა არ არის ნაკურთხი და ჩვენ პატრიარქს ვწერთ, რომ ეს წარმოუდგენელია ასე იყოს წმინდანი იდგეს იქ, სადაც მის არ არის ნაკურთხი საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის მიერ. ეს ხალხი გველაპარაკება ჩვენ ეროვნულობაზე, ეკლესიაზე, საქართველოზე და ამას რა თუნდა, ან ლუსტრაცია რა თუნდა, ამას კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ძეგლი გადაიტანო პატრიარქის ნაკურთხი ადგილიდან ისეთ ადგილზე წმინდანი მეფე დადგა, რომ იქ არ იყოს ნაკურთხი საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის მიერ. ჩვენ ამიტომ ვეუბნებით კათოლიკოს პატრიარქს, რომ ჩვენ კი არ გვინდა ქუჩაში რამე ჩატარებ, მაგრამ აუდიტორიაში არავე. ესე იგი, დრო არ ითმეს. ჩვენ ვამბობთ, რომ მოედანზე კი ბატონო შევიკრიბებით, რამდენიც იქნება და სკამს დავდგავთ თუნდაც და დავჯდეთ და დავილაპარაკოთ ნორმალურად და არ იყოს ურა და არ იყოს ემოცია და რაღაც გადაწყვეტილება მივიღოთ და ეს იყოს ამავე დროს იმის ხაზგასმა, რომ დავით აღმაშენებელი უნდა დაბრუნდეს იქ, სადაც ის მისი დადგმა აკურთხა საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა. რა არის ამაში ვთქვათ, ან მიუღებელი, ან არასწორი ცოდვა მთელი ქვეყნის თავზე, როდესაც წმინდანი მეფე დგას იქ, სადაც არ არის ნაკურთხი საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის მიერ. ცოდვა არის. და ამიტომ ვაკეთებ ჩვენ ამას. ჩვენ მივდივართ იმ გზით, რომ ვეუბნებით პატრიარქსაც წერთ და ყველა ჩვენ გვინდა ხალხის, ეკლესიისა და ხელისუფლების თანამშრომლობის ჰარმონიზაცია. ჩვენ ვამბობთ, რომ ეს დაპირისპირება დაღუპა 30 წელია და ამ დაპირისპირებაში, პოლიტიკურ დაპირისპირებაში დაიკარგა საქართველო. ვიღაცა უნდა გამოჩნდეს. ამის შანსი ქონდა რამდენჯერაც გინდა ბიძინა ივანიშვილს. ამის შანსი ქონდა მანამდე სააკაშვილს. არა, დაპირისპირებით, ლანძღვით, გინებით. მოვა ქართული ხელისუფლება, ეროვნული ხელისუფლება და ამ დაპირისპირებულებს თავის ადგილზე, როგორც იტყვიან, დააყენებს ისე, რომ ვერ გაბედავენ იმასაც ბედავენ დღეს. მაგრამ ეს არ იქნება მუშტით და კომბალის თავში დარტყმით. არ იქნება ესე. ეს იქნება სისტემით. ესაა ეს სისტემა, ეს პროგრამა. მეტი არაფერი. ეს სისტემა არ აწყობს სწორედ, ურა გვაწყობს ჩვენ და ემოცია და ქუჩის პოლიტიკა და ქუჩის აგრესია და ქუჩის პოლიტიკოსების ის ბრახუნი გვაწყობს კიდე ამ ქვეყანაში. ეს არ არის ნორმალური სიტუაცია. მე ძალიან ბევრ რამეზე დამაფიქრა. აი იმას რაც შეხვედრებიც ჰქონდა ჩვენ, ძალიან ბევრ რამეზე ეს დღეებია, რაც გვაქვს, ვთქვათ, გორში იქნება თუ თელავში რაც ჰქონდა დღეს. ჩვენ სპეციალურად რატომ იყო და სად დამთავრდა ეს, მე რო გითხარით იყალთოში. დღეს ჩვენი მთავარი თემა არის, რომ საქართველოს რეალურად გადაარჩინეს იმ ადამიანებმა, რომლებიც ქვეყნის და ხალხისთვის დიდი გაჭირვების ჟამს წავიდნენ ქვეყნიდან, რომ საკუთარი თავი გადაერჩინათ და ახლობლები გადაერჩინათ და მონური შრომის გზას დაადგნენ უცხოეთში. ამ ხალხის მიმართ პატივისცემის ნაცვლად პოლიტიკური უფლებებიც კი წავართვით. ის მაშინც კი ვერ მივეხმარეთ, რომ ამ ხალხს იგივე უფლებები ჰქონდეთ იმ ქვეყნებში, სადაც ისინი საქმიანობენ, როგორი უფლებებიც იმ ქვეყნების წარმომადგენლებს აქვთ საქართველოში. ჩვენ თავიანთ ქვეყნებშიც მონად გვაქციეს და ამ ქვეყანაშიც მათი მსახურები ვართ. წარმოიდგინეთ, გითხარით, რომ სამეგრელოს ერთ-ერთ სოფელში ჩავედი, შეხვედრა ჰქონდა დანიშნული და გითხრეს, გაკრეფილია ყველანი, რაღაც პლანტაცია გააჩერა თურქმა და დაქირავებული ყავს ქართველები. რო ვიკითხეთ, რა ფასშია დაქირავებული ქართველები,
ნუ ესე იგი ტირილი მოგინდება გულისრემლი აუცილებლად თუ კაცი ხარ და თუ ადამიანი ხარ და თუ ვაჟკაცი ხარ და ფიქრობ იმას რომ არ ის კი ამ ქვეყანაში ხელისუფლება არ ის კი როცა ჩვენ იქაც ჩაის გვაგრებიებენ აქ ქონდა უნიკალური ჩაი საქართველოს დასავლეთ საქართველოს გარეთ გასულთა მაინც ჩაის სეზონი როცა არის 80% თურქეთში ჩაის კრებს და ვინც საქართველოსია კიდე დარჩენილი პლანტაციები ისევ თურქებმა გააშენეს და პლანტაციებში დაგვიქირავეს ხალხო მე გეუბნებით რომ მდგომარეობიდან გამოვდივარ მაგრამ ვინ არჩუნებ ამას იმიტომ რომ ნელ-ნელა გაჩელება გავძლიერდეთ ჩვენ ხო თურქეთს არ ვებრძვით ჩვენ ვიბრძვით ჩვენი ხელისუფლების ამ უსინდისობის წინააღმდეგ რა ხელისუფლების ამ უსინდისობის წინააღმდეგ რომელმაც შექმნა სწორედ ისეთი ემიგრაციული პოლიტიკა რომ ქართველი კაცი გარეთ თუ ვერ წავიდა თავს ვერ ირჩენს და გარედან შემოსული ქირაობს ქართველ კაცს აქ და ჩვენ აქაც მონები ვართ და იქაც მონები ვართ ეს დაიმსახურა ცივილიზაციის სათავეებიდან მომდინარე ქართველმა ხალხმა ეს დავიმსახურეთ ჩვენ დღეს მივედით ჩვენ ოჯახში ესე იგი იყალთოში ჯერ ხო უნიკალური სოფელი თურმე რამდენი პიროვნებაა იყალთოდან წასული უცხოეთში რამდენი სამუშაოდ ქაბატონი ხათულა ესე იგი ლოჩაშვილი მის ოჯახში დარეკა ქაბატონ ლუარა ნიჟერაძესთან მისმა შვილმა და უთხრა რომ აიო რადგანო თქვენო გინდათო ბატონ თემურს უნდაო რომ დღეს იმაზე ისაუბროს უცხოელები როგორ არიანო აი დედაჩემი ნუ ეს იცოდაც იცოდა ქალბატონ ლუარამ რომ იქ ერთად მუშაობდნენ და აი ჩვენ დღეს აი ვთქვათ რამდენიმე პიროვნება და ნუ ამ შემთხვევაში ქალბატონი ციური გარუჩავა და მე ვისმენდით 4-5 ადამიანის ნაამბობს რასაკეთებდნენ და როგორ მუშაობდნენ ისინი ქვეყნის გარეთ და როგორ არიან დღეს ქართველები ქვეყნის გარეთ ცხოვრება არ მოგვინდება რა უბრალოდ დამნაშავედ გზნობ საკუთარ თავს და მართლაც რო ამ დროს ასე იყოს და შენ ქვეყნის ხელისუფლება იყო უნდა თქვა რომ მე ვარ მოღალატე და არა ხელისუფლება როგორ მდგომარეობაში რა აქვს გადატანილი ჩვენ ხალხს იქ ამ 30 წლის განმავლობაში რა აქვს გადატანილი მაგრამ ეს კიდე არაფერი ეხლა მირეკავენ და მეუბნებიან რომ რადგან ეს გზები გაიხსნა დაიძრა უამრავი ადამიანი ქვეყნის გარეთ არავის სამუშაოს არ აძლევენ აეროპორტები სავსეა ქართველებით ქუჩები სადგურები სავსეა ქუჩაში ძინავს ქართველობას უცხოეთში ამას მირეკავს ნაღდი კაი ქართველი და მეუბნება არ მინდა ჯერ ჩემზე რო ისაუბროთო მაგრამ ნუ აშკარად ნუ ესე იგი ძალიან ძლიერი სლოვაკეთიდან ვესაუბრება და რამდენიმე პიროვნებასთან აი ეგერ 4-5 დღეა რაღაც საერთო მაში ვართ ნუ ეგ ვიხილავთ ამ საკითხებს ვაჩვენებს კონკრეტულ რამეებს და ვეუბნება რომ მე ვეხმარები ვისაც შემიძლია ნუ ეს კაცი 20-30 წელია წასულია იქეთ ავტორიტეტი აქვს რა ტანჯვაწამებით გადაიტანა ყველაფერი და რაღაცა მოიწყო მაგრამ ეს კაცი გვეუბნება ტირის გარეთ და გვეუბნება იმას რომ ხალხო ნუ უშვებთ რაღაცა მოუხერხეთ ამ ხალხს საქართველოში რაღაცა შეუქმნით სამუშაო ადგილი აეროპორტები დაივსო ძინავთ ქუჩაში სადგურებში აეროპორტებში შიმშილშია აბსოლუტურად უყურადღებოთა ამ პანდემიის გამო ოჯახებში არ იღებენ მით უფრო იმათ ვისაც შრომითი ის არა აქვს აქედან საბზური თუ რას ეძახიან მას და არადა წავიდა ბევრი საშინელი მდგომარეობა რა ვშვებით ხალხო რა ვშვებით რა არის რა არის ესე იგი აი გეუბნები რომ ადამიანები ერთი და ორი კი არა მირეკავს უამრავი ადამიანი და ტირის ტელეფონში რომ აი მეწოდებაო და გვაჩვენებს ფაქტებს გვაჩვენებს გეუბნება თქვენ ხელისუფლებას არავინ არ ყავთ იქეთ არ იცით არ იცნობთ ვერ ხედავთ საელჩო არ არის ამ ქვეყნებში არ არის ეს ელჩები არ არიან ამ ქვეყნებში კონსულები არ არიან ამ ქვეყნებში შეიძლება ქართველი ხალხი ასე მივატოვოთ ჩვენი მოქალაქეები არ არიან ეს ჩვენი მამულიშვილები არ არიან ესენი რომელი ეროვნების წარმომადგენელიც არ უნდა იყოს რომელიც საქართველოსდან წავიდა საქართველოს ესე იგი სამშობლოდ თვლის ამ ადამიანების მიმართ ხედავთ რა დამოკიდებულებაა იქეთ
მადლობა ამ ხალხს, ვინც ასე გვირეკავს, გვეუბნება, გვაფხიზლებს. დღეს ბევრი ვინმესთან გადავრეკეთ და ვეუბნებით ხალხო, იცით ეს. აშკარად დავწუნდი, რომ ბევრგან იციან. მაგრამ არ უნდათ, ეხლა არჩევნებია, არ აინტერესებთ ეხლა უცხოეთში მცხოვრები ვინცაა წასული, არ იღებს მონაწილეობას არჩევნებში, ამიტომ მათ მიმართ ინტერესი განულებულია. ადგილობრივი არჩევნებია ეს და მონაწილეობას არ იღებენ. პოლიტიკური სტატუსი ხო წავართვით ამ ხალხს ჩვენ, რომ ესე იგი პოლიტიკური უფლება ხო წავართვით. მათხოვრება თუ აქციეთ. არავით არ უფლებები იქ. ეს არის ამერიკა რატოა ძლიერი? ნებისმიერ ქვეყანაში აბა ამერიკელს ვინმე რამე გაუბედოს. ომს გამოუცხადებს. იგივე გზას დაადგა რუსეთი. და პირდაპირ ამბობს, სადაც რუსებს შეავიწროებთ. შევიწროებული კი არა. ჩავიდნენ, გავიდნენ ქვეყანაში, გადავიდნენ რა წესით, როგორი წესით ამ იმაზე არიან, ადაპტაციას ვერ აკეთებენ, ვერ შედიან კავშირში ვერავისთან აბსოლუტურად უყურადღებოდ და მშიერ მწყურვალები არიან დატოვებული. მაგალითები გინდათ? იმ ხალხის ტელეფონებსაც მოგცემთ, ვინ გვირეკავს. აქ დაძდებთ იმათ უშიშროებით და ამისებით, უცხოეთში არ გაქვთ ინფორმაცია, რა მდგომარეობაში არიან ქართველები. ამდენი ადამიანი რო წავიდა და არ დაბრუნდა. 10 დღით რო გავიდა და 3 თვეა რო არ დაბრუნებულა, არ გაინტერესებთ საწავიდე ეს ხალხი, რა შვებიან ესენი, თუ გიხარიათ რო წავიდა აქედან, მოგაკლდათ აქ როგორც იტყვიან, მჭამელი და ეხლა იქ კისერი უტეხია რაც იქ, ესაა საქართველო. ჩვენ ყველა ქართველისთვის, ყველა ჩვენი თანამემამულისთვის ვიბრძოლოთ, რომელი ეროვნების წარმომადგენელიც არ უნდა იყოს, მსოფლიოს ნებისმიერ წერტილში სადაც არ უნდა იყოს ის. ჩვენ უნდა მისთვის ვიბრძოლოთ, ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ მას უნდა წამდეს, რომ საქართველოს ხელისუფლების და საქართველოს სახით ყავს მას დამცველი და არა ქვეყნიდან გამგდები. მე ეს იყო ერთ-ერთი მიზეზი, რომ მინდოდა დღეს ეს, იმიტომ რომ წინა 4 შაბათს მინდოდა, მაგრამ ვერ დავიჯერე, იცით რომ დამირეკა რამდენიმე, ვიფიქრე ახლა გამოვიდე და ეს ვილაპარაკო, რაღაც არ აღმოჩნდა უხერხულ მდგომარეობაში. ესე იგი 4 შაბათს ჰქონდათ ეს საუბარი ჩემთან, 3 შაბათს. 4 შაბათს დავპირდი, მაგრამ არ გავაკეთე, იმიტომ რომ გადავამოწმე պետք რომ ასე როგორ იქნება რაღაც არ, გადავამოწმე, ნეტავი არ გამეგო. რაც გავიგე, ნეტავი არ გამეგო. და ნეტავი არ მომესმინა ყველაფერი ის ამ მდგომარეობაც არის. თორე არ არის ადვილი ახლა დილის 8 საათიდან გადიხარ დოკუმენტებზე მუშაობ, წერთ, მერე ჩადიხარ კახეთში, ამდენ ადამიანს ხვდები, ელაპარაკები, ბრუნდები აქედან, გომბორის გზა, რომელიც გინდა რომ განათებული იყოს, ასეთ სილამაზეა და ღამეში იქნება რაღაც წარმოუდგენელი სილამაზე, ჩაბნელებულია ისე რომ ფეხით ჩამოასრებ მანქანას, თუ გინდა რომ მშვიდობით ჩამოხვიდე, აი არ ვიცი, აი სადაც უნდა თავის სახლთან რომ იყავთ იქ, განათებაა ორივე მხარეს და როდესაც აი ასეთი უნიკალური ბუნება, უნიკალური სიტუაცია და რაიმე, იქ აბსოლუტურად მიტოვებულია ყველაფერი და ამისინ კარგად ლაპარაკობდნენ მეგზევეები, რომ ერთი ნახეთ როგორ არის უცხოეთში დაგებული გზები, ამხელა ფულს ვიხდით და როგორ არის დაგებული ჩვენთან გზებიო, თუნდაც გორამდე, ხაშურამდე, ამხელა ფულს იხდით, საქართველოს ვარს იღებს, ვარს. ეს არ არის ჩვენი ფულით, ეს ვალითაა აშენებული. როგორ გვექცევიან? აბა გაუბედონ თავის ქვეყანაში თურქეთში, აბა გაუბედონ ჩინეთში, ჩინელები და თურქები აშენებენ ძირითადში. ნახეთ, ხელი შეიძლება ხელიდან საჭეს ხელი გაუშვათ, ვერ შეამჩნევთ რომ მიფრინავ თუ მიდიხართ გზაზე. საქართველოში თუ ორი მაგრად არ გიჭირავს, საჭე შეიძლება გადაგაგდოს სადმე. ისე ეს გზები გაკეთებული. და რატო არ აკეთებენ თავის ქვეყანაში ასე? ოჩა თავის ქვეყანაში აქ გადით. რატომ? იმიტომ რომ ვიღაცას ფულს აძლევენ, ვიღაცები წილში არიან. არავით არის სხვა ბიზნესი არ არის და თელი სახელმწიფო ვერტიკალი წილში ზის ამ კომუნალურ მასთან და ესე იგი არჩევნებშიც ესენი იღებენ ძირითადად მონაწილეობას, იმიტომ რომ ამათ დაუგროვეს ფული და ფული ამათ ხელშია. ქვეყნის მიერ აღებული სესხების დიდი პროცენტი ჯიბეში მიდის. გუშინ წინ ძალიან ძლიერი შეხვედრა იყო და ჩავატაროთ ეს 18-ში და მეორე დღიდან უნდა დავიწყოთ. აი ეს ყოველი იმის რა ტენდერებს აცხადებენ, რა ფულზე აცხადებენ ესენი. და როგორ იხარჯებენ ეს ფული საერთოდ? ამის კონტროლი.
მოვიდა პიროვნება რომელმაც გაგვანათლა და გვითხრა ჩვენ გვეგონა რომ ესე იგი 1 ლარით 20 თეთრი საქმე კეთდებოდა და ამ პიროვნებამ გითხრა რომ 1 ლარით 10 თეთრი საქმე არ კეთდებოდა და დაბისაბუთა ეს ყველაფერი ამას ვითმენ ჩვენ რატომ იმიტომ რომ დააბეჭავეს ხალხი და ხმას ვერ იღებს ვერავინ შეშინებულია მეცნიერების დიდი ნაწილი აგრესია შეაშინა ყველამ ტელევიზიამ პანდემიამ ქურდმა სამსახურის უფროსმა მოხსნით ვარ აიცრი ტელევიზიამ საინფორმაციო საშუალებამ პარტიამ ყველას კომბალი უჭირავს თავში და ურთხავს ხალხს თავში და აბეჭავებს ხალხს დამცველი არ აყავს დამცველი არ ყავს საქართველოს მოქალაქეებს ამ საოცარ ასე იგი განწყობის ადამიანებს დამცველი არ ყავს ვინ უნდა იყოს მისი დამცველი ხელისუფლება ებრძვის ვინ უნდა იყოს მისი დამცველი ინტელიგენცია ხელისუფლებას იცავს ხალხისგან და არა ხალხს ხელისუფლებისგან აბა გაუბედე ძალიან ბევრ ვინმეს რომელიც ის არის ან რობიკოს ტურუას და ამაშუკლეს გაუბედე რაიმეს თქვა იმაზე რა ქვია ბიზინა ივანიშვილზე და ან ღარიბაშვილზე ღმერთი არ ლაპარაკობენ ისე როგორც ამაზე ლაპარაკობენ ეს რა არის ვერ გამიგია მაგრამ ღმერთმა ხელი მოგიმართოთ მაგრამ ხალხი რომ ამ მდგომარეობაში ეს ვისაც უხებს ქალაქის ცენტრში თელავში ყოველი მეორე ადამიანი დაგვაბეჭავესო იძახიან და გაოცებული იყო დღეს ჩემი ის არ გინდათ აი ქალბატონი ციური გარუჩევა ქალბატონი ლუარა ნიჟარაძე არ დაგვანახოთ ოცნება არ დაგვანახოთ ნაციონალური მოძრაობა 90%-მა კი არა 99% ამას ლაპარაკობს არჩევნების შედეგებით ესენი გამოვლენ გამარჯვებული რატომ იმიტომ რომ უშიშროება ატარებს პროცენტები გარეთ იწერება პატრონი გარეთაა ერთის და მეორესი ქართველი ხალხი ვინ არის ქართველი ხალხი მსახურია ხელისუფლება ვინ არის მსახური კი არა უფროსია სინამდვილეში როგორ უნდა იყოს ხალხი უნდა იყოს უფროსი და ხელისუფლება უნდა იყოს მსახური აქ გადაბრუნებულია ყველაფერი ეს არის ის ამერიკის საელჩო ეს არის ის რომელიმე იმის საელჩო რომ საქართველოში ხალხია მსახურის სოლში რომ დააბეჭავეს იცის მაგრამ ეს აწყობთ ერთი 10 წელი ასე და დამთავრდა უკვე ქართულ სულს რომ მოკლავენ ვერ მოკლავენ ამაში ეჭვარ მეპარება მაგრამ გონიათ რომ მოკლავენ იმიტომ რომ არიციან ეს საქართველო რა არის მათ არიციან თითით გველაპარაკებიან და ესე გველაპარაკებიან არ იქნება ესე 10 კაცი იქნება 20 კაცი იქნება 30 100 კაცი იქნება შეიცვლება სიტუაცია რატომ იმიტომ რომ სხვა მისია აკისრია საქართველოს სხვა მისია და არ შეიძლება საქართველოს და ქართულ ხალხს და ქართულ ისტორიას ასე ელაპარაკოს ვინმე 300 წლის ქვეყანა და ან თუნდაც 1000 წლის ქვეყანა ჩვენ ხარავის არ ვეუფროსებით მაგრამ იმათ რას ვერჩით ხელისუფლება ესეთი ფეხფეშარიან გაგებული ოღონდ და აგერ ვარ თქვენთან ოღონდ ჩვენ აგვირჩიეთ და ეხლა მოგვეცით საშუალება არჩევნების წინ ცოტა ისეთი რამეები თქვა თქვენ ვარ მოგწონთ მოვატყუოთ ეს ხალხი რომ ხმა დაგვიმოგცენ და მე ჩვენ ვიცით ამ ხალხს როგორ რა დღეში ჩავაყენებ ჩვენ ვიცით აი ეს იქნება მე მეტი არაფერი არჩევნების წინ დაპირებები არჩევნების შემდგომ კომბალი თავში არჩევნების წინ ფოჩვიანი კამფეტი არჩევნების შემდგომ კომბალი ეს არის მექანიზმი 30 წელია საქართველოში არჩევნების დროს მდგომარეობა მძიმეა ჩვენ ხვალსაღამოს საორგანიზაციო ჯგუფი შეიკრიბება ალბათ 8 საათის პარკლებში ნუ ყოველ შემთხვევაში მე ასე ვიცი ახლა დღეს თუ რაიმე შეცვალეს თბილისში არ ვიყავი 8 საათის პარკლებში დაიწყება პირდაპირი გადაცემა თქვათ აი სამუშაო ჯგუფის ჩვენ ველოდებით რომ მივიღებთ პასუხს დღეს როგორც შევიტყვე გადარეკა ბატონმა ვახში ჟვანიამ როგორც თავრობის აპარატში პრეზიდენტის აპარატში პარლამენტის აპარატში ერთი თვია შეტანილია წერილები და ჯერ არ მისულა ადრესატთან მეცნიერების წერილი ადრესატთან არ მისულა მეცნიერები რო უგზავნიან პრეზიდენტს მასთან არაა მისული უგზავნიან პარლამენტის თავმჯდომარეს მასთან არაა მისული წერილი ეს ახლა სპეციალურად კეთება
შეიძლება წერილი ნახეს, მაგრამ 18-მდე ვითომ არ უნახავთ. და მე 18-ის მერე იტყვიან, რომ ჩვენ ვერ ვნახეთ ამის წინ და ასე შემდგომ. წესი როგორ არის, როდესაც ითხოვ, რომ მომეცით უფლება, ჩვენ ხო კანონიერად, წესიერად დავწერეთ, ვინც ატარებს ამ მიტინგებს, არავითარ იმას არ წერს, ხო, როგორც გვითხრეს. ჩვენ ავიღეთ და პატიოსთან მივწერეთ ქალაქის მერიას, რომ ჩვენ გვინდა ამის ჩატარება 18-ში 5 საათზე. მივწერეთ ზუსტად 1 კვირის წინ. 3 დღეში უნდა ვიღებდეთ პასუხს. გავიდა 7 დღე, 8 დღე უკვე. არავითარი პასუხი. და რატომ? თქვენ ყოფილიყართ ყველაფერი ამ ქვეყანაში. და ხალხი არაფერი აღარ ყოფილა. როცა 100,000 კაცის ხელმოწერით წერილს ასეთ მდგომარეობაში ჩააყენებენ და ჩვენ გავჩერდებით. როდესაც უკადრებელი აკადრეს ძალიან ბევრ მეცნიერის ხელოვნების მოღვაწეს ტელევიზიით, რაც გურამ ქართველიშვილს აკადრა TV პირველმა, რაც აკადრა, მას კი არ აკადრა, ჩვენ გვაკადრა ყველას. ჩვენ ქართველ ხალხს გვაკადრა კაცი, რომელიც ქართულ ისტორიას წერს აი ესეთი არაფრისაგან ქმნის და ქმნის როგორც იტყვიან მაღალი სტანდარტებით, ქართული სულით. მე გუშინ დღეს მინდოდა რომ გორში და ამაში არ ყოფილიყავი, რომ შევხვედროდი, იმიტომ კი არა, სულ არ გვინდა ჩვენ ესეთი ადამიანები, რომ პოლიტიკა კი არა, პოლიტიკაზე მეტია რა ფილმები, რომელსაც ის იღებს, ვინც უყურებს ამას ყველაფერს და ვინც ნახავს ალბათ, მაგრამ სულ არ გვინდა, ჩვენ არ აგვაქვს ამის ისა, მაგრამ ჩვენ ვალდებულად ჩავთვალეთ, რომ აი ამ კონგრესის წინ, რადგან ჩვენ გელათში ერთად დავიწყეთ, იქაც უკადრებელი აკადრეს, არაერთმა და ორმა პიროვნებამ, იმიტომ ეროვნული მოძრაობიდან წამოსულმა და აი ზოგიერთი რომ გამსახურდიას იცავა, რომი ძახის და ასე შემდგომ, მაგრამ ჩვენ მე მაინც თვლი, ადამიანურად თვლიდი იმას და ამას შევასრულებ ამ დღეებში, რომ თქვათ, ვნახოთ, ვკითხოთ მოსაზრება და საერთოდ ყველა ადამიანთან მივიდეთ, ვისაც კი რაღაც სერიოზული უდიდესი განცხადება გააკეთა რა, რომ ერთობის თაობაზე ჩვენ დავეთანხმეთ თქვით, მეცნიერთა პოზიცია გამოიხატა. მე რა, ესე იგი ცალ-ცალკე იმაშიც კი ვერ გაერთიანდნენ, რომ პანდემიასთან დაკავშირებით თუ აცრის თაობაზე ერთად გაერთიათ და ყოველ დღე ერთ დღეს ერთი ატარებს, მეორე დღეს მეორე ატარებს, პოლიტიზებულია ყველაფერი, როგორ უნდა ჩაერთო ამაში, პოლიტიზებული. ეს არ არის პოლიტიკური არც ცხოვრება და არც პოლიტიკური პარტიები ესენი. და მე იმ პიროვნებების მიკვირს, აი წინა შეხვედრაზე ვთქვი და არ მინდა ამაში გარვევცო კიდე, რომ ადამიანებს, რომელსაც გონიათ, რომ აი დღეს ეხლა ჩვენ იმიტომ არ გვაქვს თურმე რეიტინგი და იმიტომ ბევრი არ გვიჭერს მხარს, რომ ჩვენ დღეს არ ვლაპარაკოთ მთავარ თემაზე, ვაქცინა გავიკეთოთ თუ არ გავიკეთოთ და რო კითხავ, თურმე უნდა გამოვიდეთ და ვთქვათ, რომ არ გაიკეთოთ. და უნდა ვილაპარაკოთ ის, რაც წერია, რომ 2-3 წელიწადში ვინც გაიკეთა და რაღაც დეპრესიაში ჩავაგდოთ მთელი ქართველი ხალხი, თურმე ეს ყოფილა მთავარი, ეს ფაშიზმია. ფაშიზმია ამ სიტყვისული მნიშვნელობით. ნაცვლად იმისა, რომ გავამხნევოთ ერთმანეთი და ვთქვათ, რომ ჩვენ ერთმანეთთან კი არ გვაქვს სადავო, ჩვენ ერთმანეთთან კი არ უნდა დავპირისპირდეთ. ხელისუფლება აკეთებს ამას, რომ არც იმას გვეუბნება, არც ერთს, არც მეორეს, არც რომ სამხალხს ერთმანეთთან ამაზე არ არის ლაპარაკი. დიდი მადლობა, რომ კახეთში დღეს ეს ყველას კარგად ხონდა გაცნობიერებული და ყველა ამბობდა, რომ ასე როგორ შეიძლება ტელევიზიები გადმოცემენ ზოგჯერ რომ ვზივართ ერთმანეთთან, ვინც აიცრა, ვინც არ აიცრა, უხერხულ მდგომარეობაში ვართ. იმიტომ რომ ერთი მხარე და ყველა ტელევიზია, რომელიც იმართება და ფინანსდება უცხოეთიდან ლაპარაკობს იმას, რომ აიცარით, დანავრიჩენი სხვა პატერი არ აიცართ, ეს ამას ნიშნავს. ნუ არ ვიცი, რატო აპირისპირებთ ხალხს, მაგრამ ხალხში უკვე გაცნობიერდეს და უკვე ხედავენ იმას, რომ ამის უკან მატყუარობა ჩანს. ჩვენ ვლაპარაკობთ, რომ არავითარი ფრაგმენტული მოქმედებები ამ ქვეყანას არ და ვერ გადაარჩენს. ამ ქვეყანაში საჭიროა სისტემური ცვლილებები. სისტემური ცვლილებების პროგრამა წარმოადგენს მეცნიერებმა. ეს არის 21 საკითხში. კი ბატონო, დღეს გითხრა ქალბატონმა ძალიან საინტერესო და კარგმა, რომ აი ქართული დოქტრინა რო გიწერიათ 21-ეთო, კარგი იქნება რომ დასაწყისში იყოსო. ჩვენ აქ რომელი ნუმრად წერია, ამას არა აქვს. იწყება ეს ქართული მიწით, შემდგომ არის კონსტიტუცია იგივე დოქტრინაა, თუ კარგად დავწერთ ქართული დოქტრინაა, მაგრამ მანამდე კიდევ სხვა რამ არის გასაკეთებელი. კი ბატონო, თუ მეტი სხვა რამე არ არის, რომ 21-ეთ ნუ არის და წინ გადმოიტანეთ თუ მაგას რა უნდა შეუცვლით ადგილს, მაგრამ 21-ეს ჩვენ ვთქვით, რომ 20 წინა საკითხი არის ძალიან პრაგმატული, კონკრეტული და
21 არის დიდი ქართული, აი ძალიან ქართული, მხოლოდ ქართული. აი ასეთი აქვს სათაური მას და აი კრავს ყველაფერს, ანუ ყველა წინას აჯამებს და ამბობს იმას, რომ აი გამოსავალი რომ ეს გავიაროთ ყველაფერი, არ სწორედ ქართულ დოქტრინაში, არის იმაში, რომ მივხედოთ საქართველოს ქართული ენით, ქართული მეცნიერება, ქართული კულტურა, ქართული ხელოვნება, მივხედოთ ამას ყველაფერს. დღეს დიდი მადლობა მინდა უთხრა, როგორც ჩანს, ბევრი უყურებს ამ თელავში ამ Facebook-ის იმას და ერთმა პიროვნებამ მითხრაო, მე როგორ ზუსტად გავიაზრეო, რომ როდესაც ფულს ურიგებენ, ვითომ გაჭირებულ ადამიანებს და სინამდვილეში პოლიტიკური ნიშნით არიგებენ, გადაკიდენ მეზობლები და მეგობრები ერთმანეთს. მეზობლები ერთმანეთს უჩივიან, ის რატო იღებს დახმარებას და რატო არ ვიღებ მე? და როდესაც ჩვენ თქვით, რომ ეს მარტო ის კი არა, რომ გადაკიდეს ხალხი ერთმანეთს, მთელი ფული, რომელიც ბიუჯეტში მოდის, ასე ნაწილდება და კულტურას, ხელოვნებას, მეცნიერებას, იმას, რომელზეც დგას ქვეყანა, იქ დაფინანსება აღარ არის. გორში ვნახეთ გუშინ, რომ უდიდესი ხელოვნების უდიდესი წარმომადგენლები სახელმწიფო ანსამბლის წევრებს 500 ლარი აქვთ ხელფასი. 500 ლარი სახელმწიფო ანსამბლის წევრებს. რანაირად შეიძლება ეს, არ ვიცი ეს რა არის, არ მესმის ეს. 500 ლარი. და თანაც სახელმწიფო ანსამბლი არის ძლიერი ანსამბლი. როგორ უნდა იცხოვრონ ამ ადამიანებმა? თვითონ 50,000 ლარი. ვინც კულტურას, ხელოვნებას ემსახურება და მეცნიერებას 500 ლარი. აი აგერ ქალბატონი ზაირა მელანაშვილის იმას ვხედავ, რაღაც წარწერას ახლა ტექსტის კითხვა არ მინდა, მაგრამ მე იშვიათად მინახავს ასეთი ორგანიზებული ქალბატონი. აი როგორ დახმარებას და მხარდაჭერას უცხოეთთან აკეთებს. როგორი შვილი გუშინ შევხვდი ვარშავიდან ჩამოიყვანა და უთხრა რომ ვერჩი დაუდექი ამ ხალხსო. ვარშავაში იყო წასული შვილი. იძულებული გახდნენ ასე რომ ერთ ქვეყანაშია, მეორე ქვეყანაშია, მესამე ქვეყანაშია და მუშაობენ ასე. ქვეყანა იღუპება და ჩამოდი საქართველოში და მე როგორმე აქედან რაღაცას მოგეხმარებდი, ჩვენს გვეხმარება, ოჯახსაც ყველას ეხმარება, გაოცებული, კეთილშობილი პიროვნება ვნახეთ, მისი შვილი, კეთილშობილი პიროვნება, მართლაც აი ამ სიტყვის სრული მნიშვნელობით. და უდიდესი და უძლიერესი საუბარი შედგა გუშინ. არიან ადამიანები, რომელიც გითხარით, რომ გვირეკავენ, გვეუბნებიან, 1000-ს გვთავაზობენ. დიდი მადლობა ქალბატონი ქეთევანის ის მივიღეთ გუშინ, რომ 200 ევრო გადმორიცხა, მაგრამ რომ დიდი მადლობა, ეს არ არის პირველი თანაც, აი ესე მუდმივად განსაკუთრებულად გვიჭერს მხარს და დგას ამ იმაზე, რატო? იმიტომ რომ ქართულად მომართულია. უამრავია მე ხა ბოლო დროს რომელიც არის, თორე ამ იმაში წერია ყველა პიროვნება, ვინც მიეხმარა, ვინც რაღაც გააკეთა, ვინც გვერდში დაუდგა ამ საქმეს. რა თქმა უნდა, ეს მიათედი არ არის იმისა, რაც ჭირდება ამ საქმეს, მაგრამ ეს ადამიანები ხომ წარმოუდგენელ იმას იღებენ რა, ანუ აი ცრემლები მოგივა, სიტყვები არ ყოფნის, ამას მადლობა როგორ უნდა უთხრა და ესევე მიწერე ქალბატონ ქეთევან ქებულაძეს დღეს, რომ აი არ ვიცი ეს რა კეთილშობილებაა ეს, რომ ასეთ რამეს უაკეთებენ ესენი. და რამდენიმე პიროვნება ადრე ვახსენე კიდე. გასაგებია ხა ჩვენ აი ასეთი მომენტი დადგა დღეს და ვიღაც გვეუბნება რომ აი იგივე ქალბატონმა ზაირა მე მაქვს იქ მიკროფონები, დინამიკები იქნებ ის ნახოთ იქ ვიღაც გვირეკავს რომ მე მაკარით მოგეხმარებით, ვიღაცა რაღაც ყველაფერს. ეს არის დიდი კეთილშობილება და ეს არის ძალიან დიდი რამ ერთობისკენ და აი ასეთი კეთილშობილებითაა სავსე ხალხი, საზოგადოება და რას ესე იგი აბეჭავებს ხელისუფლება, აბეჭავებენ პოლიტიკური პარტიები, აბეჭავებენ ტელევიზიები. უიმედობას ნერგავენ. არავით არის უიმედობა არ ჭირს ამ ქვეყანას. ამ ქვეყანას ყავს ნიჭიერებით სავსე ადამიანები. სისტემაა შესაძლებელი მართვის და შეიძლება მოტივირებული უნდა გახდეს ყოველი ადამიანი და დამთავრდება. დღეს აი ბევრს იქ თელავშიც ლაპარაკობდით და გზაზე რომ მოვდიოდით კიდე აქეთ. მეცნიერებს სწორედ ეს პროგრამა აქვს. აი ბატონ ერეკლე შონიასთან ამაზე საუბრობდით სწორედ გადაცემა რომელიც იყო და უკვე მარტო ჩემს Facebook-ზე 3000-ზე მეტმა ნახა, ტელევიზიაზე აღარ არის საუბარი. რატომ? იმიტომ რომ ჭკვიანი ადამიანები ცავსია ეს ქვეყანა და ვინ ზიანო იმაში, ვინც მოიპარა, იქურდა, ვინც მოატყუა. ხალხი ისინი სათავეში მოიქცნენ
ვისაც ფული აქვს იყიდა ხალხი, ვინც იყიდება ის საათოდ არაფერი არ ღირს და ვინც ყიდულობს ის ბოროტებაა ქვეყნისთვის. არ იქნება სიკეთე არც იმის ოჯახში ვინც ყიდულობს და არც იმის ოჯახში ვინც ხმას ყიდის. ეს ორთავე ქართული ბოროტებაა. მაგრამ უფრო მეტი ის ვამბობ, რომ ვინც ხმას ყიდულობს, ის ქვეყანას გვიყიდის და გაგვიყიდეს ქვეყანა. იმიტომ რომ ჩვენი ხმები იყიდეს, მივიდნენ ხელისუფლებაში და საქართველოს ქართველებს აღარ გვეკუთვნის უკვე. ეს გვინდოდა? ჩვენ ხვალ როგორც გითხარით, ვისაუბრებთ ამ საკითხებზე, ორშაბათ, სამშაბათ მივდივართ დასავლეთისკენ. ჩვენ ძალიან კონკრეტულად ხალხს რაც დავპირდით, რომ დაგვირეკავთ, გვეთყვით, მოვდივართ, დავილაპარაკებთ, კი ბატონო. ჩვენი პრობლემა რა არის დღეს? პრობლემა არის ის, რომ საქართველოს მოსახლეობის უდიდესმა ნაწილმა არ იცის, რომ პირველ გაზეთში ჩვენ არ გვეწერა ის, რომ 18-ში ვიკრიბებოდით, მხოლოდ Facebook-ზე ვლაპარაკობთ, არც ერთმა ტელევიზიამ ერთი სიტყვა არ გადაცა, არც ერთი რადიო ერთ სიტყვას არ აძლევს, არც ერთი გაზეთი არაფერს არ ბეჭდავს. ჩვენ დავბეჭდეთ კიდე დიდი რაოდენობით და გამოგვაქვს ნაწილ-ნაწილ, რასაც გადავიხდით ფულს, იმდეს გამოვიტანეთ ახალი 20,000 წალი კიდე და ვარიგებთ ნელ-ნელა, გვეხმარებიან და კიდე უფრო უნდა გააქტიურდეს ეს. მაგრამ თქვენ წარმოგიდგენიათ, რომ აი ასე მოხდეს ადამიანების შეკრება, რომ საქართველოს მოსახლეობის 80%-მა არც იცოდეს, რომ ეს ტარდება ამ რიცხვში ამ საათზე. და ტელევიზიას არც აინტერესებდეს ეს. აბა ერთი რომელიმე პარტია გამოვიდეს, ერთკაციანი პარტია, ერთკაციანი. რასაც ელისაშვილს, რომელიც შორს არის პოლიტიკისგან, აი სერიოზული სოციალური დემაგოგი, რასაც დროს უთმობენ, ის დრო მეცნიერებს და საქართველოს შეიცვლება. მას უთმობენ, მეცნიერებს არა. არ ვიცი, იფიქრეთ, ვიფიქროთ. ჩვენ უკან არ ვიხევთ. ჩვენგან ღალატი არ იქნება. არავითარი აქ ივანიშვილის ოლიგარქობა არ იქნება ამ ქვეყანაში. ვისაც არ აწუხებს ოლიგარქია საქართველოში, იმას არ აწუხებს საქართველო და მასში ქართველობა არ არის. მას მოუკლავს საკუთარ თავში ქართველობა. და ქართული სული მოუკლავს საკუთარ თავში. ადამიანი, რომელიც არ არის შეწუხებული იმის გამო, რომ ერთმა ფულიანმა კაცმა იყიდა ნახევარი საქართველო, იყიდა მეცნიერები, იყიდა ინტელიგენცია და გააჩუმა ყველა და პოლიციურ რეჟიმში გადაიყვანა ქვეყანა, ვისაც ეს არ აწუხებს, მას მოუკლავს საკუთარ თავში ქართველი. ჩვენ არ ვართ წინააღმდეგ, კიდევ ვამბობთ, რომ ბიძინევანიშვილი ჭირდება ქვეყანას, მაგრამ არა პოლიტიკაში. გეტკინებათ გული, მაგრამ ვამბობ, მე მეგონა, რომ 4 რამ წამოიწევდა ქვეყანაში. რა? ბიზნესი იცის და ვიფიქრე, რომ ბიზნეს ექნება დიდი მხარდაჭერა. მეორე, ეს მოდის როგორც სააფთიაქო საქმის მცოდნე და აფთიაქები გააჩნია თავისი და წამალი გაიაფთება. მესამე, ვიფიქრე, რომ ბანკი აქვს და თქვა ხმამაღლა იაფი ფული და ვიფიქრე, რომ თუ ამერიკაში როგორცაა უპროცენტოვან 1%-იანი, 2%-იანი, მაქსიმუმ 3%-იანი წლიური სესხი მაინც იქნება. და მეოთხე, ამათ აქვს სადაზღვეო სისტემა ბიძინა ივანიშვილს და ვიფიქრე, რომ სადაზღვეო სისტემა და ჩემთვის ვამბობდი, რომ თუ ეს კაცი ბიზნესს დაუჭერს მხარს, თუ ეს კაცი წამლების ფასს კონკურენცია შექმნის და არეგულირებს, თუ ეს კაცი საბანკო სისტემას მოაწესრიგებს, თუ ეს კაცი სადაზღვეო სისტემას მოაწესრიგებს და ადამიანს გასინჯვით დაწყებული ყველაფერი ექნება ჯანმრთელობის ხაზით ექნება მოწესრიგებული, ნუ კიდე არა უშა, ეს არ არის ყველა, კიდე არა უშავს. ერთიც, მეორეც, მესამეც, მეოთხეც წავიდა უარესად. ბიზნესი არ არსებობს. ეს არის ჩაგდებული ხელში კლანის მიერ. ბანკებმა
გაანადგურეს საქართველოს სადაზღვევო კომპანიები ეს არის კატასტროფა საქართველოსთვის კატასტროფა ამ სიტყვის სრული მნიშვნელობით აფთიაქებში წამლების ფასი ეთყობა თითი დაუქნიეს პრემიერ-მინისტრმა რო თქვა ამ რამდენიმე ხნის წინ 300-400%-აა გაზრდილი ერთმა პიროვნებამ ცნობილმა ამ რამდენიმე დღის წინ მითხრა აი რა ეღირება წამალიო დაახლოებით რომელიც მოდის ერთ-ერთი ქვეყანა დამისახელა ნუ რა ვიცი მეთხარი ნუ ახლა პრემიერმა თქვა 800%-დან 8-ჯერაა ფასი გაზრდილი რა უნდა ამას ერთი გადაწყვეტილება რომ 10%-ის მოგების მეტის უფლება არ აქვს ეს რა გადაწყვეტილება რომელიც მიიღო ტრამპმა რომ დაეგდო ფასები პანდემიის პერიოდში საქართველოში პანდემიის პერიოდში ფასები გაიზარდა ესე რას ნიშნავს ამ ბიზნესის უკან ხალხი დგას ხომ ვინ სახელმწიფო წეების წარმომადგენელი ნახევარი საათი კი არა ერთი წუთი უნდა გადაწყვეტილების მომზადება ხელის მოწერა და თქმა იმისა რომ მოიგე წამალი რო შემოგაქვს მაგრამ რომ დაგიჯდა 10 ლარი გაკიდეთ 11 ლარად კაი მაქსიმუმ 12 ლარად 30 ლარად ყიდის 40 ლარად 60 ლარად ყიდის ამას რა არის აი 4 რამ იცოდა ამ კაცმა 4-ვე მიმართულებით არის კატასტროფული მდგომარეობა და კიდე ერთს ვამბობ და ამეთ კონკურენცია არ არის ქვეყანაში ადამიანები დაცული არ არის საარსებო მინიმუმი 1100-1300 ლარია ხელისუფლება ამბობს 200-230 ლარია ტყუილი 7 მილიარდი ფული დახარჯა 7 მილიარდი ფული შეიძლება ქვეყანაში შექმნილიყო 1 მილიონზე მეტი სამუშაო ადგილი 3000 და მეტი ლარი ხელფასით საქართველოსა გასულთა 80% ქვეყანაში იქნებოდა საქართველოს იქნებოდა ერთ-ერთი აყვავებული ქვეყანა მის სოფელშიც კი სამუშაო ადგილი არ შეუქმნია ეს ეთყობა პოლიტიკაა რომ დაგვაჩოქო სამუშაო ადგილი კი არა მათხოვრულ ფულს გვესვრიან და გვეუბნებიან თქვენ მათხოვრები ხართ აკადემიკოსი ხარ მათხოვარი ხარ გაზდევ ფულს შენი მეცნიერება არ მაინტერესებს წერალი ხარ გაზდევ ფულს შენი მწერლობა არ მაინტერესებს გაჭირებული ხარ დამიწერ იმას რომ უპოვარი ვარ მათხოვარი ვარ გაჭირებული ვარ არაფერი არ გვაქვს არც კატამი არც ტელევიზორი არც თურმე სიგარეტს თუ ეწევი არ სიგარეტს არ მეწევი მკვდარი ვარ რა დაახლოებით დაწერ ამას და მოგცემენ ფულს მათხოვრულ ფულს ესაა საქმე ესაა ქვეყანა ეს გვინდოდა ჩვენ ასეთი პოლიტიკის გამო მოანატრეს სააკაშვილი უარეს აკეთებდა უარეს და ეს ანალიზი ჩვენ გაუგზავნეთ როდესაც მოვიდა პროკურატურასაც და ბატონ ბიძინა ივანიშვილსაც ამათ პიჯაკებისთვის დაუწყეს დავა და არა იმაზე რომ გენოციდი მოუწყო სააკაშვილმა ქართულ ხალხს და საქართველოს მთელი სიმდიდრე ენერგეტიკა რუსების ხელში გადაიყვანა და მთელი სიმდიდრე საქართველოსი რაც იყო ოქრო მარგანეცი და ამ შემდგომ უცხოელების გახადა თავის ძმაკაცებს ჩაუგდო ტყიბულის ნახშირი ხელში და მთელი ეს ბიზნესი ყველას და ასე შემდგომ აი ესე როგორც იტყვიან იბანავეს რა ქართულ სიმდიდრეზე ან ერთი ან მეორე რისი გამკეთებელია ვინც გამდიდრდა საქართველოში ადამიანები მითხარით გვარი მოვიდნენ კალოშებით და სააკაშვილთან გახდნენ მილიარდერები 25 ადამიანს ვითვლით ჩვენ ასეც რომელიც არაფრის მქონე მოვიდა და 7 წლის განმავლობაში გახდა მილიარდერი თელმა მსოფლიო მიცის ეს ძირითადად ეს იყო სამხედრო სისტემის და ენერგიის საფინანსო სისტემის იმიტომ რომ საფინანსო სისტემაში ჩავიდნენ უცხოელები მაშინ ენერგეტიკაში ჩავიდნენ საბანკო სისტემაში და ნუ ესეთი მაშინ ჩაჯდნენ და მთავარი სიმდიდრეები ჩაიგდეს ხელში ვიზროს მოხდა ეს ყველაფერი შეცვალა რამე ივანიშვილმა მე არაფერი რის იმედი უნდა გქონდეს ჩვენ გარდა იმისა რომ ხალხმა დაიბრუნოს ძალაუფლება და გარდა იმისა რომ ეს 18 საკითხი რაც შეიძლება ეს 21 საკითხი 18-ში 5 საათზე ძალიან ბევრმა დავითათფიროთ არ ნახულად და ვთქვათ რომ ასე აღარ და რა წერია იმის იმაში რომ ბოლოში ხშირად ვიმეორებ მაგრამ მუდამ უნდა ვთქვა თუ ხალხი ეს არის მეცნიერთა კონგრესის პოზიცია თუ ხალხი მიიღებს ამ პროგრამას ხელისუფლებამ უნდა თქვას შეუძლია თუ არა მისი შესრულება თუ არ შეუძლია
ეყოს ძალა, მიიღოს გადადგომის გადაწყვეტილება. თუ ამას ხელისუფლება არ გააკეთებს, ხალხს უნდა აღმოაჩნდეს პოლიტიკური ნება, გაუშვას ასეთი ხელისუფლება. ბევრ სხვა რამესთან ერთად ეს გადაწყვეტილება უნდა მივიღოთ. პირველ გვერდზე წერია, რას ნიშნავს საქართველოს ხელისუფლება. ვეუბნებით, ასრულებ ამას, ხარ ხელისუფლება, არა ხარ. წადი, არ წახვალ გაგიშვებ. ვიღაცა ფიქრობს ეხლა, რომ ესენი რაღაცას თამაშობენ. ასე ეგონათ ბევრ რამეზე. ხალხი ამას აღარ მოითმენს, რაც ხდება. აღარ მოითმენს. და ნელ-ნელა გავალთ ხალხში, ხალხოსნები გავხდებით ჩვენ, გამრავლდებით და იგივე მოგეხმარებიან ეს თავიანთ მეგობრებთან, ახლობლებთან, უცხოეთში ვინც არიან, გააგზავნიან თავიანთ აი როგორც იტყვიან, შეტყობინებებს, წერილებს, ამ პროგრამებს და ხალხი მოვა, როგორც იტყვიან, ნელ-ნელა მოვა აზრზე, რომ ჩვენ საქართველოს გვაქვს გადასარჩენი და არა ბიძინა ივანიშვილის ან სააკაშვილის გადარჩენაა დღეს თავარი. დღეს თავარი არის საქართველოს გადარჩენა. და ჩვენ საქართველოს წაგვართვეს პოლიტიკოსებმა და წაგვართვეს შევარდნაძის პერიოდში, წაგვართვეს სააკაშვილის პერიოდში და გვართვევენ ბიძინა ივანიშვილის პერიოდში. გვეყოს დავსვათ წერტილი და დავიწყოთ სიკეთით გამარჯვების დიდ დღედ ვაქციოთ 18 სექტემბერი 5 საათი დავით აღმაშენებლის ბოედანი, სადაც ძეგლი იდგა, აი სწორედ იქედან მოგვეხმარეთ ვინმეს იქნებეს სარეკლამო ის გაქვთ უпроსორად რაღაც ამის დაბეჭდვაც გვინდა სადმე შეიძლება რამის დაბეჭდვა ვინმეს იცნობთ გითხარით გვირჩიეთ მოგვეხმარონ რაღაც შეღავათიან ფასებში თუ ვინმე რამეს გაგვიკეთებს იქნებ რამე დავბეჭდოთ რომ 18-ში რაღაც ისინია ჩვენ არა გვაქვს ამ ამას ვამბობთ ხმამაღლა და პირდაპირ ჩვენ არავის ჩვენ რადგან შევეჭიდეთ ერთმანეთს ვეუბნებით რომ აი ასე პატარა 40-50 კაცი ვთქვათ რაღაცაში იღებდეს მონაწილეობას 50 ლარს, 50 თუნდაც 100 ლარს, 200 ლარს, 300 ლარს, 500 ლარს, თუნდაც $500 აგზავნიდეს, მაგრამ ეს არ არის ამის, ის ამას ჭირდებოდა ყველაფერი ძალიან სერიოზული პროგრამა იყო, რაც შეგვეძლო, ჩავდეთ, რაც შეგვეძლო, სადაც შეიძლება ვისესხეთ, ვიმეორებ, 10% იღებს ქუჩაში ფული რო ისესხო, 10% თვიური, თვეში ბატონებო, თვეში. ეს არის საქართველოს დღეს. და ამ ქვეყანას ყავს ხელისუფლება. არ ყავს ამ ქვეყანას ხელისუფლება. ნუ გეშინიათ ამის ხმამაღლა თქმა. რაც მეტი იტყვის, მით მეტად დაფიქრდებიან და თუ რაიმეს თავი აქვთ, შეასრულებენ იმას, რომ იყვნენ ხელისუფლება. მე არაფერს არ ვთხოვდი შევარდნაძეს, ვეუბნებოდი, ი პრეზიდენტე თუ შეგიძლია. მე ვეუბნები ამ ხელისუფლებას, იყავით ხელისუფლება თუ ხართ, მაგრამ ხალხს მიეხმარეთ და ხალხი გამოიყვანეთ ამ მდგომარეობიდან. თქვენ კარგად ცხოვრობთ. რძის მდინარეები გაქვთ სახში, უმუშევარი კაცი არ აქავთ. პრემიერ-მინისტრმა თავისი კლანი კახეთში და ამაში აგერ დღეს საოცარამეებს გვეუბნებოდნენ იქეთ. 8 მაქსიმუმ 10 კაცი ხელი შემთელი კახეთი. 80%. 80% 8-10 კაცი ხელი შესულ. ილია ჭავჭავაძე ვერ იოცნებებდა, რომ ვინმე საქართველოში ოდესმე შეძლებდა იმას და გაუბედავდა იმას საქართველოს, რაც ამ 8-10 კაციდან თითოეულმა ცალ-ცალკე და ყველამ ერთად გაუბედეს. ეს მარტო კახეთში? შიდა ქართლში სხვანაირად არის? კლანები არ არის? და სხვანაირად არის იმერეთში? პარტიებში ვინც იყვნენ ქუთაისში და ვინც პარტიებში და საგრებულოებში იყვნენ? და დაცვა ქონდათ მას ზოგს მემარჯვენეებისგან, ზოგს ლეიბორისტებისგან, ზოგს ესე იგი ნათელაშვილის პარტიისგან და ასე შემდგომ. ეს ხალხი გამდიდრდა აღმასრულებელ ხელისუფლებაში, რომელზეც ვაგებდი პასუხს. აი იშვიათია, მაგრამ 4-5 პიროვნება, ვინც ამ პარტიებს ამოფარებული იყვნენ, რასაც გაიხედავ ქუთაისში მათია ყველაფერი. და ეს პარტიები კიდე ხმამაღლა გველაპარაკებიან აქ. ამიტომ არ აწყობთ რომ ჩავიდე იქ და ამიტომ არ აწყობთ რომ გარიგებული არიან ერთმანეთში. მეტიც ბატონი ვახში ჟვანია მეუბნებოდა რომ ბატონი აპოლონ დანელია შეადგინა სია, მივიდა გარკვეულ პიროვნებებთან და უთხრა აგერ ვარ და მეც ვარ მზად და შემიძლია ესო. კარგი რა, დალაგებული გვაქვს ჩვენ საქმეო. ქალაქის მერთანაც
და ხელისუფლებასთან და ვიცით ყველაფერი და აღარ გვინდა არავის ჩარევა არაფერში. დალაგებული აქვს საქმე არჩევნების წინ და ეს არის არჩევნები და ეს იქნება დემოკრატია. შეიძლება ყველაფერი ეს, გამორიცხული ეს. თუ ამას ქართველი ხალხი მოითმენს, ეს არის მონების ქვეყანა. მე არც ვიცნობ მონების ქვეყანას, საქართველოს როგორც მონების ქვეყანას, არც მინდა ვიცნობდე და ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის, რომ საქართველო იყოს ამაყი კაცების ქვეყანა, ამაყი ადამიანების ქვეყანა, თავაწეული ქვეყნების ქვეყანა და არა ოლიგარქების და პოლიციური რეჟიმის ქვეყანა. არიან ეს ადამიანები, რომლებიც ამას გააკეთებენ. ამ ადამიანებს უნდა მხარდაჭერა, გვერდში დგომა და გამხნევება. ამ ხალხისგან, ბევრისგან მე დარწმუნებული ვარ, ღალატი არ იქნება. მე ვიცი ერთი, რომ ჩემგან ღალატი არ იქნება და მე ვიცი, რომ მესნიერთა გუნდში არიან ადამიანები, რომელთაც ქუჩაში გამოსვლა და ყვირილი და ეს არ შეუძლიათ. მაგრამ ის რომ მეცნიერული სინდისით იყვნენ, მეცნიერული წესიერებით იყვნენ და მომავლის საქართველოს განწყობით იყვნენ, მე ამაში ოდნავ ვერ ვხედავ, რომ ისინი რამეს უღალატებენ. ეს არის სიძლიერე ჩვენი. ხვალსაღამოს იქნება გადაცემა, კვირასაღამოს დავბრუნდები მე კიდე და ორშაბათს სამშაბათს ვიქნებით იმერეთში, გურიაში, სამეგრელოში, აჭარაში და ოთხშაბათი, ხუთშაბათი, პარასკევი, შაბათი თბილისის უბნებში. მოგვეხმარეთ დავარიგოთ ეს მასალები, მოგვეხმარეთ რომ გამოვიტანოთ კიდე ახალი, მოგვეხმარეთ რომ აი თქვათ ისიც გქონდეს, გაბახმოვანებელიც გქონდეს, დავბეჭდოთ, გავაკეთოთ რაღაც. დავდგეთ, პრინციპული მომენტია. დავდგეთ მაგრად და დავდგეთ ისე, რომ ყველა მიგზნოს, ყველა პარტიამ და ყველა პოლიტიკოსმა, რომ ქვეყანა საქართველო არ არის ბრმად ვინმეს მხარს დაუჭერს და საქართველო და ქართველი ხალხი არ არის ის ხალხი, რომ ვინმეს ფეხქვეშ გაეგება. საქართველო არის ის ქვეყანა, სადაც ხელისუფლება უნდა გაეგოს ხალხს ფეხქვეშ. აი ეს არის ჩვენი პოზიცია. დიდი მადლობა.